ნინი, ჩაალაგე ბარგი. ვიფრინავთ. არსებობენ ქალაქები, რომლებსაც უბრალოდ ნახულობ და არის ქალაქები, რომლებიც შენში რჩება. ბარსელონა სწორედ ასეთია. ზღვის სუნი, ვიწრო ქუჩები და კატალონიაში ჩაძირული წითელ-ყვითელი მზე, რომელსაც ანტონიო გაუდის ეპოქალური არქიტექტურა აღვიძებს. საგრადა ფამილია, ქვაში ნაწრთობი უძველესი უბანი, კამპ ნოუ და ღვთიურად ლამაზი კოსტა ბრავა, ტოსა დე მარე. კვიპროსის შემდეგ ბარსელონაში გამოგზაურებთ. ერთად ვნახოთ ფასები, შოპინგი, სხვა და საჭმელი. ჩვენ უკვე გავხდით 10,000-ნი, რის გამოც ბარსელონადან თქვენთვის ძალიან ბევრი საჩუქარი ჩამოვიტანე და ვიდეოს ბოლოს გავათამაშე. რომ არ გამოგჩეთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, მოიწონეთ ეს ვიდეო, რადგან მოგზაურობის დროა და ამას საკუთარ თავზე ავიღებთ მე, ნინი და ნოა. და როგორც იქნა ჩამოვედით ბარსელონაში და ჩვენი სასტუმრო არის საკმაოდ მყუდრო, პატარა და საყვარელი, რომელსაც ახლა დაგათვალიერებიებთ. შენც თქვი რამე. ჩემ თავს გაფიცე, ვიცი ის ხალხი ვინ იყვნენ? ვინ? აი არა. აი დავათვალიეროთ სასტუმრო. ოთახის ტურის დროც მოვიდა, რომელსაც გააკეთებენ ნოა და ნიტა. ნოა და ნიტა არიან განუყრელი მეგობრები. ეს ვარეცია. ეს აწოლია. ვაშ არის ელეფანტი. აი ვიდას გავიხედოთ. არ გაივანი მაგრამ კუდრო და პატარა, მაგრამ მდებარეობს ქალაქის ცენტრში. ეს სასტუმრო Sixties Hotel მართლა ძალიან კარგ ადგილზე იყო, ზედ გოთიკურ უბანთან. სასტუმროს ფასები მუდმივად იცვლება, იმის მიხედვით თუ რა მასშტაბური ღონისძიება ამ დროს ქალაქში. ივნისის დასაწყისიდან ბარსელონაში ფორმულა 1 იმართება. ამიტომ ამ წუთას ამ სასტუმროს ღირებულება 280 ევროა ღამეში. თუმცა თუ ბევრად ადრე დაჯავშნით და იმ დროს ბარსელონაში რამე მნიშვნელოვანი ღონისძიება არ იქნება, ამ ნომრების ფასები 120 ევროდან დაიწყება. ამ დღეს ძალიან დავიღალეთ ფრენისგან. ხოდა ჩვენც გამოვიძინეთ და დილით ადრე ავდექით, რადგან წინ გრძელი და ძალიან ლამაზი დღე გველოდა. გაათენდა დილა, 8 საათია, მონსერატ კაბალიოსავით მეძინა. შვიძვეძინაო. ჩვენ გვეძინა. ბარსელონაში მეორედ ვარ და მეგზურობას ამ ძალიან ლამაზ ადგილებში მე გაგიწევთ. შემდეგ კი სად მივდივართ ნინი? შოპინგზე. ერიკი უკვე ვნახოთ როგორი იქნება ბარსელონური შოპინგი. არ წამოყვა ის პატარა გაიძვერა. მისვინე, წამოხვალ ჩვენთან ერთად? ანა. აბა ვისთან დარჩები? ნინუშასთან და ნიკთან. რაც ძალიან გვეწყინა. მაგრამ ჩვენ მივხედოთ საქმეს. ძალიან მალე აღმოჩნდებით ახლა გოთიკურ უბანში. თლიან ბარსელონას ეტყობა ლეგენდარული კაცის, ანტონიო გაუდის ხელი. ანტონიო გაუდი იყო კატალონიელი არქიტექტორი, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეული და ორიგინალურ შემოქმედად ითვლება. რითაც ის თავის ეპოქას ბევრად უსწრებდა. ეს არის ცნობილი პარკი და გამორჩეული იმით, რომ ახალგაზრდა გაუდიმ დააპროექტა ეს ქუჩის განათებები. აქაურობა ძალიან ლამაზია, ერთ-ერთი ტურისტული სანახაობა გახლავთ. 6 წლის წინ აქ სურათიც მაქვს გადაღებული აი ამ შადრევანთან. ახლა კი შევწვიტოთ საუბარი და მოდი ამ ხალხს აქაური ქუჩებით ვასიამოვნოთ.
როცა ფრენა ძალიან მღლის ხომე და რაღაც ქვეყანაში ჩავდივარ, აი პირველი სადაც ერთი სული მაქვს, როდის მივალ არის ყოველთვის Starbucks-ის ყავა. გიждები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე გახსნიან საქართველოშიც. ნინი, ეხლა ცოტა მოვშუშტეთ, ვიარეთ ბევრი და წავიდეთ შოპინგისაკენ და ვნახოთ რას შევიძენთ მე, ნინი და ნოა. საყიდვების დროც მოვიდა. ეხლა ჩამოვივლით ლა რამბლაზე და ნახოთ რას არჩევს ნოა, რას არჩევს ნინი, რას არჩევს თემო და რამდენი დაგვიჯდება. ჯერ პირველი დავიწყოთ ნოათი. რისი ყიდვა გინდა, მამიკო? დიდი ლეგო. წავედით. ლეგოს სათამაშოები ნოას ახალი გატაცებაა და ჩვენც ლეგოს გრანდიოზულ მაღაზიას მივაშურეთ. სადაც შეხვდებით მცირე ნაწილაკებისგან შემდგარ საგრა და ფამილიას, მსოფლიო ჩემპიონატის თასს, ავტომობილს, ციცოცხლის ხეს, გაუდის შედევრს და სხვა უამრავ სათამაშოს. საიდანაც ნოამ თავისზე დიდი ლეგოს სახლი შეარჩია. ჩვენი ბიუჯეტი 129 ევროთი გააკოტრა და მოჰქონდა განსაცვიფრებლად, როგორც ჭიანჭველას გიგანტური ფოთოლი. თავარია გახდათ კმაყოფილი და ბედნიერი. მიხარია? ჩემი ჯერი დადგა. მე ადიდასის მაღაზიისკენ გავსწიე, რათა საზაფხულო ბოტასები და წინდები შემეძინა. დიდხანს ვარჩიე და ბოლოს ჰაეროვანი ავტომობილების საერთაშორისო ფედერაციის გადაწყვეტილებით უფრო სადა ვარიანტი გადავწყვიტე. ბოტასი 150 евро ღირდა, ხოლო წინდები სამეული 12 евро. საერთო ჯამში 174 евро გავხარჯე საოჯახო ბიუჯეტიდან და ნინის ჯერიც დადგა. მრავალწლიანი ძებნითი სამუშაოების შედეგად, რა დროშიც ნოას ჩაეძინა, მე კი მათუსალას ასაკს მივახციე და დავმოხუცდი, ნინიმ როგორც იქნა შეარჩია ჟივენში სუნამო და სეფორას თავის მოვლის საშუალებები. სულ 178 ევროსი. სამივე შოპინგმა საერთო ჯამში 491 евро შეადგინა, რასაც რა თქმა უნდა ძალიან ჯანმრთელად შევხვდი და დღის ბოლოს ცირედით გადავიკარგე. ჭეშმარიტი მამაკაცი ცოლ შვილს ხელის გულზე უნდა ატარებდესო. ხო და მეც ამ სტატუსის გასამყარებლად ნინის და ნოას ცნობილი რესტორნისაკენ გავუძეხი, რათა ადგილობრივი კერძები გაგვესინჯა. შემომაშავაწინე. აკოცი აბა მამიკო, საკოცი. შევდედე მეჯინე. შევდედე მეჯინე. ჭამის დრო მოვიდა. თუ ChatGPT-ს დაუჯერებთ, გოთიკურ უბანში ყველაზე კარგი რესტორანი არის Lantic Bocoi del Gotic. აი ამ ჭიქით ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც მე და შენ ჩვენი YouTube არხის განვითარებაში გვეხმარება. მე აბსოლუტურად სხვა საქმიანობას ვეწეოდი, სხვა კონტენტი მქონდა და როდესაც გადმოვედი სამოგზაურო კონტენტზე, ვინც გადმომყევით, ვინც ჩემს გვერდით ხართ, ვინც ჩემთან ერთად გადიხართ ყველა სირთულეს, ვინც ჩემი გამომწერია, ჩემი მხარდამჭერია და ჩემი ოჯახის მხარდამჭერია, ყველა ამ ადამიანს გაუმარჯოს. გაუმარჯოს ნამდვილად. პაპა ჩემის ვინოს ვერ შეედრება, მაგრამ კარგია. ნორმა. ნინი რადგან ვეგეტარიანელია, ნინი ჩემს საჭმელს ვერ დააგემონებს, მე კი ორივეს დავაგემონებ. ესკალივადა არის პირველი, მეორე არის ჩერი ტომატოუის მოცარელა. ყველაფერი ჯამი. მამიკო, როგორია? მიდიაში უმარტივესი ინგრედიენტებია, მაგრამ ანუ პური არის ეკუთვას შემოგებული არის. მასტერშეფში იყო და იცის. სიმართლე რომ გითხრათ, მე ამ სტილის საჭმელი არ მიყვარს, მაგრამ თუ ჭამ ძალიან გემრიელია. ესპანეთში რომ განსაცვიფრებლად დაბალი ფასებია, ამას ამ ვიდეოს სხვა ადგილებიდანაც მივხვდებით. წარმოიდგინეთ 2 ჭიქა ღვინო, 1 კოკაკოლა, 2 მთავარი კერძი
და ამ ყველაფერში სულ რაღაც 47 евро გადავიხადეთ. დადგა მაგიური მომენტიც, როდესაც მივდივართ კოსტა ბრავაზე. მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში ბარსელონას სანაპიროებს არ ენდოთ, იმიტომ რომ არ არის ნამდვილად ლამაზი. თუმცა ზღაპრული არის ბარსელონადან საათისა და 20 წუთის სავალზე, ტოსა დე მარი. იქირავეთ ტრანსფერი, ისე ჩვეულებრივი ავტობუსი, რომელიც გადის სადგურიდან, ჯდება დაახლოებით 14-17 евро კაცზე. და აუცილებლად, როცა ბარსელონაში ჩამოხვალთ და იქნება ზაფხულის პერიოდი, გირჩევთ, რომ კოსტა ბრავაზე წახვიდეთ. ახლა კი მეგობრებო, ყველამ ერთად გვინდა გითხრათ, რომ დაუჯერეთ ამ ბავშვებს. გამოიწერეთ და ისე უყურეთ აუცილებლად ამ ვიდეოს. ჩამოვაღწიეთ და ეხა უკვე ფეხით ჩავდივართ სანაპიროსკენ. აქ არის პლიაჟზე პირდაპირ ციხესიმაგრე, რომელიც ქმნის ძალიან დიდ სილამაზეს და აუცილებლად გირჩევთ აქ წამოსვლას. ახლა კი მეგობრებო, დრო მოვიდა გაჩვენოთ ტოსა დე მარის შესანიშნაობა. Move out the way like damn, try to get my van, lapped up, try to get low for me, baby, no. Goddamn, like damn, in the ends I'm feeling like bam, throwing bands and it's making them dance. Like, do you know who I am? Stick with me, I got a plan. Try to get my van, lapped up, try to get low for me, baby, no hands. Goddamn, like damn, try to get my van, lapped up, try to get low for me, baby, no hands. I got a plan, stick with me, I got a plan. Like, do you know who I am? Baby! თითქოს ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ რაღაც შინაგანად არ მასვენებდა. მაწუხებდა იდეა, რომ დრონის აფრენაზე ჯარიმა 2000 ევროა. მე კი ჩემი განებივრებული გამომწერები სხვა სილამაზეებს შევაჩვიე. ამიტომ თან დავიწყე ადგილების მოძებნა, რომ იქნებ ჩუმად დამეშვა დრონი და თან მაინც დიდ ეჭვებში ვიყავი. უნდა განვახორციელო სპეცოპერაცია, კოდური სახელწოდებით დრაკონი შედის მეზობელთან. მართლა არ ვიცი გავრისკო თუ არა დრონის ამბავი. უნდა შეუთანხმო სამინისტროსო და ჭირდება დრო, ან მოგცემენ, ან არა. და ეხა ისეთ მაგარ ადგილზე ვარ, აი უბრალოდ შეხედეთ რა. როგორ შეიძლება რომ აქ დრონის კადრები არ იყოს? 3-დან 1-მდე დავითვლი და რაცაც ტვინი გადაწყვეტს, იმას გავაკეთებ. 3, 2, 1. მოდი ახლა ავიდეთ ამ ციხესიმაგრეზე და გაჩვენებთ რამდენად ლამაზია იქიდან ყველაფერი. ინის რა თქმა უნდა თავისი აღჭურვილობა მოაქვს. 37 კაბა, 16 ფეხაცმელი და 15 სათვალე, რომ მე ინსტაგრამზე გაგანებივროთ თავისი რილებით. რაც უფრო ზევით ადიხარ, მით უფრო ლამაზია აქაურობა. აი აქედან გამოდის ან ლამაზი ფოტოები. ხეთ რა მაგარი სკამი არის რა, აქ რო დაჯდები, აქედან რა ხედია, ნახოთ? აი. მოდი ჩემო სიცოცხლე ჩემთან. აი. აჩვენოთ ხედი? კვიპროსი კარგი ვარიანტია, ბიუჯეტური, მაგრამ ბარსელონა და კიდევ უფრო მეცაც გეტყვით, ბარსელონაში რო ფასებია იაფი, არც კვიპროსში ასეთი და არც ბათუმში. აი ხა მაღაზიაში წყალი ვიყიდეთ, 3 ცალი ბოთლი ვიყიდეთ 50 ცენტად. 3 ნაყინი ვიყიდე $4 და 99 ცენტად. ანუ სიგიჟია, ხახნო.
ესპანური ფასები რა. როგორ ჩანს ეს საბრძოლო ციხე იყო, იმიტომ რომ ნახეთ ზარბაზნები არის. არა შენ თხილად იყავი ესე ნინი. ქალთევზა არ ეგონო ვინმეს და არ მოგიტაცონ მაკისტე დაბატე. ახა ამას უყურე თქვენ. აჰა. სულ წვერში რო ამოდიხარ არის აი ასეთი ბარი. და შეგიძლია რომ მიირთვა ცივი წვენი სიტყვაზე და გადახედო აი ამ სილამაზეს. Mi corazón es un músculo sano, pero necesita que una me más y dame guerra. ასევე ერთი ფოტოგენური ადგილი, სადაც არის, ეს არის ცნობილი ინსტაგრამერის ნინი ფანცხავას ზეგლი, რომელიც მექანიკურია და ისვავს ტუცსაცხს. აქაც შეგიძლიათ რომ მოხვიდეთ ფოტო გადაიღოთ. ფასიანია ვონთ. აი ნინი ნახეთ როგორ მირბის, რომ რაღაც ადგილი ნახა და იქ უნდა სურათის გადაღება. აი აქ ვუღებ რილებს. შედით ხახო ინსტაგრამზე მოიწონეთ ამ გოგოს ვიდეოები და სურათები ამდენ შრომობს. პრინციპში ეს რა შრომობს, მე მკლავს გადაღებებში. მე ვარ ამის საპალნე ვირი და მონა, მაგრამ სიყვარული სხვათა შორის და სიხარული. დაკმაყოფილდი? გაუმაძღარო. ეს არის მეგობრებო, აი მთელი რამდენს გაღებიებ? ხა, მაქსიმუმ 10 რაღაცას. ხალხში გოგოები არ გინახავს რეაქცია. ბოდიში. ბოდიში. რომელია ყველაზე კომფორტული შარლები დედამიწაზე? რა თქმა უნდა, ჯენზივი არის. მეგობრებო, დავამატეთ შორტები და დავამატეთ მაისურები და უკვე შეგიძლიათ რომ შეიძინოთ ჩვენს გვერდზე. აქამდე სატესტო რეჟიმში იყო, ეხა კი გაყიდვა უკვე დაიწყო. ამ შარლებს როცა ჩაიცვავთ, ჯინსის ჩაცმას ფიზიკურად ვეღარ მოახერხებთ. იმდენად კომფორტული და იმდენად მაგარია. შენ რა სიტყვა? გეთანხმები 100%-ით და ნებისმიერ თქვი? არა, არაფერი. დამავიწყო. მეგობრებო, დიდი ხანი ველოდებოდი აი ამ დღეს, როდესაც შევჭამდი პაელას, ჩემს საყვარელ კერძს, ესპანურს, სიმბოლური იქნებოდა ამ კერძის ახლა ჭამა. შევუკვეთეთ პაელა, შევუკვეთეთ რვაფეხა, მე ლუდი, ნინიმ კი კოქტეილი მარგარიტა. ამ რესტორანს ქვია და ჯოვანი, არ ვიცი რატო თქვი ასე, მდებარეობს პირდაპირ ზღვის ზოლზე და გემოს კი ეხავე მოგახსენებთ. ძალიან გემრიელია. აია. ზღვის გემოებია. ჩვენ გვიყვარს ზღვის პროდუქტები, თქვენს თუ გიყვართ, გემრიელია. ბარსელონაში გამოგიტყდებით უფრო გემრიელი პაელა მიჭამია, მაგრამ ესეც ძალიან გემრიელია. მოდი ახლა დავაგემონოთ დესერტი. ნინი შენ რა შევუკვეთე? მე შევუკეთე პისტაჩიოს ტირამისუს პისტაჩიო. მე კი შევუკვეთე რაღაც იტალიური. აი ესე გამოიყურება. ეს კი ნინის. ჯამში გადავიხადეთ 85 евро, 2 დესერტი, 2 თავარი კერძი, კოქტეილი და ყავა და ლუდი. დესერტი თვითონ რაც იყო ეს პისტის ტირამისუ, ეგეც ძალიან გემრიელი იყო. საქართველოში ალბათ 40-50 ლარი მაინც ღირს ყავაკი. მეგობრებო, აქაურობა არის მართლა საოცრება. და ყველაზე მაგარი ის არის, რომ არის ძალიან დაბალი ფასები. ზოგადად ესპანეთი დაბალი ფასებით გამოირჩევა. აი ეს ჭიქა ღირს 4 ევროს, ხოლო 9 евро, აი ეს. ნუ კოსტა ბრავა და განსაკუთრებით ტოსა დე მარი არის ისეთი ადგილი, სადაც ყველაფერი უნდა გააკეთო და წამოხვიდე. კომენტარში აუცილებლად დავწერ ზუსტად რა დამიჯდა ეს მოგზაურობა. რა თქმა უნდა, ხარჯებს დავწერ და ეხა მე ჯიბის ფულით რა დავხარჯე და რა ვიშოპინგე, ეგ უკვე სხვა თემა არის და თქვენ რამდენს წამოიღებთ, თქვენზეა დამოკიდებული.
კარგი, მოდი ახლა გავისეირნოთ ცოტა ზედა ნაწილისკენაც, მინდა რომ ქუჩებს აღმართი აუყვეთა, აბა ნახოთ იქ რა ხდება. ძლება სული გამძრეს ჩუსტივით ისეთ აღმართებზე ვიარე, მაგრამ რაც უფრო ზევითავდი ვარ, უფრო მეტი სილამაზე მხდება. შეხედეთ აი აქ როგორ რა ხდება. აი ამ სახში რო ცხოვრობ, წარმოიდგინე. აი ამ სახში და აი აქ ამ აუში ცურავ და ეს ხედი რო გაქვს. ოხ, მერთო ჩემო, სულ ძილი როსხა გვეღირსოს ჩვენ აბაზანა. რაც შეეხება დრონს. მეგობრებო, ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ აი აკრძალულ რაღაცას რატო აკეთებ. თქვენთვის, აი დედას ფიცა ვარ თქვენთვის. მე რო აქ მარტო ყოფილიყავი, ჩემთვის ამას არ გადავიღებდი. მაგრამ თქვენ არ მინდა რომ ეს სიამოვნება მოგაკლოთ და განსაკუთრებით იმ ხალხს, ვისაც აქ წამოსვლის საშუალება არ აქვს, ჩემთან ერთად რომ იმოგზაუროს და ნახოს ეს რა საოცრება არის და მიიღოს ვიზუალური სიამოვნება. მეგობრებო, ტვინი ვერ ანსხვავებს რეალურად ხდება რაღაც თუ წარმოსახვაში და შენ თუ წარმოსახვაში ვიზუალურად ჩემთან ერთად იმოგზაურებ, შენც მიიღებ ჩემს მსგავს სიამოვნებას და ჩემი მიზანი სწორედ ეგ იყო. მოგვაკითხა ჩვენმა ტრანსფერმაც და კოსტა ბრავული, ტოსა დემარის თავგადასავალი აქ სრულდება. თუ მოგეწონა ჩვენი ვიდეო და კადრები, აუცილებლად დაგვიკომენტარეთ. შერახით თქვენი. მე ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე, ძალიან გავიქცევი სიამოვნებები, ფოტო გადავიღე და უბედნიერად ვბრუნდები სასტუმროში. მეუღლე როგორ მოგესახურა? ფანტასტიკურად. დავბრუნდით ქალაქში და მოვიდა დრო გაჩვენოთ ადგილი, რომელსაც ბარსელონაში ყველაზე მეტად გაუდის სუნი გაუდის. დედოფალი საგრადა ფამილია. ერთი რაღაც გაითვალისწინეთ აუცილებლად, რომ ბილეთებს ონლაინ ვერ იყიდით, რო ჩამოვედი, შევედი საიტზე და 2 თვით დამხვდა გაყიდული. თუმცა მოდიხარ ადგილზე და დგას პატარა ბუტკებივით, მიდიხარ და იქ ჩვეულებრივად ყიდულობ. ფასი ბილეთის არის ზრდასრულზე 28 евро, ხოლო 11 წლამდე ბავშვებისთვის უფასოა. წავედით. საგრადას იდეადე რომ აღიქვა, ვფიქრობ, მცირედი წარმოდგენა უნდა კონდეს, რატომ არის ასეთი გენიალური. გაუდის სტილი იყო ქვისთვის შთაებერა სული, ექცია ბუნების ნაწილად. დააკვირდით აღმართულ სვეტებს ტაძრის შიგნით, რომლებიც ქმნიან უღრან ტყეში ხეების ვიზუალს. აქვთ განტოტებები და ხშირი ფოთლები. გაუდი ასევე ცნობილი იყო მოჭიქული მინებით, რომლებიც მზის მდებარეობის მიხედვით იცვლიან ფერებს. ასევე ყველა ფიგურაში, ყველა კედელსა და სივრცეში არის ჩადებული სიმბოლოები. თამამად შეიძლება საგრადა ფამილიას უწოდო ქვაში ნატრთობის სიმბოლოების ტყე. ალბათ უკვე მიხვდებოდით, რომ ბარსელონაში მარტო არ ვართ. ეხა ფეხი დამიქნიეთ. ყველაფერს მიჯერები რასაც. რაია. აქ ახალგაზრდა კრიმინოლოგთა ჯგუფთან ერთად ვიმყოფებით. ეს არის ორგანიზაცია ახალგაზრდებისთვის, ვინც დაინტერესებულია იურისტობით, გამომძიებლობით, პროკურორობით, ადვოკატობითა და საერთაშორისო ურთიერთობებით. ფართო საზოგადოებამ უკვე კარგად იცის, რომ სოფლიოს 3 კონტინენტზე 8 ქვეყნიდან ჩამოუტანეთ ჩვენს ქვეყანას გამარჯვება და ბარსელონაშიც იგივეს ვაპირებთ. აქ კი ჩვენმა ორმა მოსწავლემ გაიმარჯვა, რამაც ძალიან გაგვახარა და საღამო შუა ბარსელონაში ხირაზეც გადავედით. მაგრამ სანამ ამას გაჩვენებთ, დრო ვიხელთე, რომ ჩემი 2 უახლოესი მეგობრისა და კოლეგისათვის ჯერ კიდევ ამოუხსნელი შეკითხვა დამისვა. ჩემი ძმაკაცები და დაიკავები ხოხარ. ჩემს თავს გაფიცით. აი ეს ტიპები სანამ წამოვიდოდით, ვიღაცეები რო ინიყვენ ცით? ვინ? არა. საღამოს კრიმინოლოგები სასეირნოდ გავედით. ჩემი გამარჯვებული მოსწავლეები შესანიშნავ ხასიათზე იყვნენ, რაზეც მეც ფეხები ამიცეკვდა და მოხდენილი მოძრაობებით შევუერთდი. მეგობრებო, ილია თოფურიას გავმართ! ილია თოფურიას გავმართ! ილია თოფურიას გავმართ! ბოლოს სიმღერით სახში წამოვედით. მე კი დილით ადრე ავდექი, რათა უკვე ჩემი 10,000 YouTube გამომწერისა და ასევე Instagram-ზე ჩემი ჩენელის წევრებისათვის კამპ ნოუდან და ბარსელონას მუზეუმიდან საჩუქრები ჩამომეტანა. იცოდით, რომ Instagram-ზე ჩემი დახურული ჩენელი მაქვს, სახელად თემოს აშაღლარები.
ამ ჯგუფში ჩემი უახლოესი გამომწერები არიან, რომლებიც მონაწილეობას იღებენ ჩემი კონტენტის მართვაში. აქ ხშირად ვათანხმებ, როგორ იყოს ჯენზივი არის ახალი მაისურები, რა ერქვას ჩვენს ახალ ვიდეოს. ისიც კი აქ ვიკითხე, ამეშვა თუ არა დრონი ბარსელონაში. მოკლედ თქვენთვის ბევრი საჩუქარი მაქვს ბარსელონას და ლიონელ მესის მარადიული ნავსაყუდელიდან. ბარსელონას მუზეუმში ჩემს ნათლთან ერთად მოვედი სხვათა შორის მომავალ ფეხბურთელთან. ეხლა მეგობრებო, დრო გვაქვს 1 საათი და დანი წამოდი ხوار გავსინჯოთ რა ხდება ბარსელონას კაფეში. როგორი საჭმელები აქვს? წავედით. შევუკვეთეთ ბურგერები, თავისი ფრით და მე ლუდი, დანომ კოკა-კოლა. ეს სიამოვნება, ეს ცალი ბურგერი ლუდით ჯდება 25 евро და 20 ცენტი. და ესეთი წესია, რომ თუ ჭიქას დააბრუნებ უკან 2 ევროს გიბრუნებენ. გავაგემოვნოთ? გავა. ეხლა ერთად მოვკიდოთ ხელი და ისე შევჭამოთ, ნახე? 3 2 1 ესე. სათხარ? 3 2 ავანახოთ. აია. კანკაია, მართლა. წავედით ეხლა. აღმოვაჩინოთ მუზეუმი? დამთავრდა სამწუხაროდ ტური. იმის გამო რომ კონსტრუქციაზე არის სტადიონი, ძალიან მოკლე გამოვიდა, არ მეყო, მაგრამ რაც იყო მაინც ძალიან კარგი იყო. საჩუქრები შევიძინე ჩემი გამომწერებისთვის. მეგობრებო, ყველაზე კარგი კომენტარის ავტორს გადავცემ ორიგინალ თუთს, რომელიც ბარსაშოპში შევიძინე. ასევე გადმოგეცემათ აი ასეთი ძალიან საყვარელი სამაჯური. რა თქმა უნდა, ორიგინალი და აკნაყიდი გულსაბნევი და აუცილებლად ბრელოკი. დააკომენტარეთ მეგობრებო და ამას გარდა გვექნება კიდე სხვა პრიზები, რომელიც სუვენირების მაღაზიაში შევიძინე. საბოლოო ჯამში თქვენთვის მომაქვს 20 პრიზი. ეს 10.000 გამომწერზე და 20.000-ზე და 50.000-ზე რეებს ვისავ. აბა თქვენცით არხი გამოიწერეთ მეგობრებო აუცილებლად და ვისაც ექნება ეს ვიდეო დალაიქებული და დააკომენტარებს ნებისმიერ რამეს, ამოვარჩევ საუკეთესო 20 და გადმოგეცემათ აი ეს გენიალური პრიზები. Let's go! დანახვა აღარ მინდა ბარსელონას მუზეუმის ისე დავიღალე. გასრულდა ბარსელონური ვლოგი. 10.000 გამომწერი. ვიღაცისთვის დიდი არაფერი. ჩემთვის კი ერთი პატარა მეოცნებე ბიჭისთვის, ჩემი ცხოვრების ეკლიანი გზის ძალიან ლამაზი გაგზელებაა. ჩემი დაბადებიდან რამდენიმე თვეში ჩემი სახლიდან 4 კილომეტრში ომი დაიწყო. პატარა თემამ ძალიან ადრე გაიგო, რას ნიშნავს შიში. მე იყო მძიმე სტუდენტობა. ვიცხოვრია სუპერმარკეტის საკუჭნაოშიც კი და იყო წლები, როცა ყველაზე რთული ბრძოლა უკვე იმდინარეობდა ჩემში. მრავალწლიანი მტკივნეული ომი საკუთარ შიშებთან, კომპლექსებთან, იმ პატარა ბიჭთან, რომელსაც მთელი ცხოვრება რაღაცის დამტკიცება უნდოდა. წლები დამჭირდა, რომ მასთან მივსულიყავი. ხელი მომეკიდა და მეთქვა: "წამოდი აქედან, ერთად გავიდეთ." და დღეს კი ბარსელონაში ვარ, ჩემს ცოლთან და შვილთან ერთად. ეს ჩემი ოცნებების მანიფესტაციაა. და როცა ნოას უყურებ, მხოლოდ ერთი რამ ვიცი. მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ მას არასდროს მოუწიოს იმ გზის გავლა, რომელიც მე გამოვიარე. პატარა თემო, შენ მაშინ არ იცოდი სად მიდიოდი, მაგრამ ნახე, სადამდე მოვედით. და მგონი ჩვენი მოგზაურობა ახლა იწყება. წინ გენიალური გეგმებია. თუ გინდა ამ გზას ჩვენთან ერთად გახვევ, მოიწონე ეს ვიდეო და გამოიწერე არხი. შენ შეგიძლია გახდე ის, ვინ შენ გინდა რომ იყო. თავარია არ გაჩერდე და არასდროს შეწყვიტო ოცნებები, რადგან სამყაროს მეოცნები ადამიანები ცვლიან. აი ეს ყველაფერი კაი, მაგრამ ის ორი ტიპი ვინ იყო? მინისკა ბაუს ბარსელონაში წაიღო, გაიგე! გაიგე!
კი ყველაფერი როგორც წესი და რიგია ისე იყო. ეხა კი მაღარ იცი შენზე იყოს. მაღალისი შემიძლია.